სიყვარულო თარვარგი ვარ და მეტი ბარგი ვარ ბოლოსულ ერთად აი ბარგებით მოდი ახლა მე და თუ კი მართლა დასამარხი ვარ შენ გამარხე და გამინელე ცეცხლი გენის მე გული მივარ სიყვარული გულით მინდება და თუ შენ გულსაც ეგულინდება ამიერი და სიყვარული საკურთხეველზე ჩაუქრობელი ცეცხლი ინთება ჩაუქრობელი ცეცხლი ინთება ჩაუქრობელი ცეცხლი ინთება